გამარჯობა მეგობრებო, დაგებრუნდით ყოველ კვირეულის საფონდო ბირჟის მიმოხილვით გალტენ თაგარტის YouTube არხზე და დღეს ვისაუბრებ წინა კვირაში მომხდარ სამ საინტერესო თემაზე. პირველი ნიუსი გვექნება Google-ის დედა კომპანია Alphabet-ზე, რომელმაც თავისი ახალი AI მოდელი Gemini დაანონსა. მეორე ნიუსში ვისაუბრებ კომპანია AMD-ს და მისი ახალი პროდუქტის AI ჩიპების შესახებ და ბოლოს მიმოვიხილავ თუ როგორ გადააჭარბა კომპანია Apple-მა 3 ტრილიონ საბაზრო ღირებულებას წინა კვირაში. დავიწყოთ პირველი ნიუსით. Google-ის დედა კომპანია Alphabet-მა თავისი ახალი AI მოდელი Gemini წარადგინა წინა კვირაში, რომელიც კონკურენციას გაუწევს OpenAI-ს ChatGPT-ს და ამ ანონსით მოიხსნა კითხვები იმის შესახებ, ჰქონდა თუ არა Google-ს ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები, თუმცა გარკვეული კითხვები მაინც არსებობს თუ როგორ მოახდენს Google ამ პროდუქტის მონეტიზაციას. ანალიტიკოსებში ორმაგი შეხედულება არსებობს ამის გარშემო. მაგალითად, Bank of America-ს ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ პოტენციური მომხმარებლების პოვნაში Google-ს პრობლემა არ შეექმნება. საპირისპიროდ კი JP Morgan-ის ანალიტიკოსების აზრით გაუჭირდება Google-ს მონეტიზირება ამ პროდუქტის. Google-ში ამის შესახებ შეშფოთებები არ არსებობს. პირიქით უკვე მუშაობენ პროდუქტის ლიცენზირებაზე Google Cloud-ის საშუალებით და ფიქრობენ, რომ Gemini იქნება სწორედ მათი ხელოვნური ინტელექტის ძირითად მიმართულება და მიუხედავად იმისა, რომ მომგებიანობას დასჭირდება გარკვეული პერიოდი, მაინც მშვიდად არიან კომპანიის წარმომადგენლები. ამ ნიუსის ფონზე, რომ შევხედოთ კომპანიის აქციების ფასის ცვლილებასაც, ვნახავთ, რომ წინა კვირის განმავლობაში Google-ი თითქმის 4% არის გაზრდილი. წლის დასაწყისიდან დღემდე შესანიშნავი პერფორმანსი აქვს კომპანიას და 51%-იან ზრდას აფიქსირებს. გადავიდეთ Advanced Micro Device-ზე, იგივე AMD-ზე, რომელიც არის კომპიუტერული ჩიპების მწარმოებელი კომპანია და წინა კვირაში გამოაცხადა ახალი AI ჩიპების გამოშვება, რამაც წესით კონკურენცია უნდა გაუწიოს Nvidia-ს დომინანტობას ბაზარზე. Nvidia-ს აღმასრულებელმა დირექტორმა ლიზა სიუმ განაცხადა, რომ ამ ჩიპებს გამოიყენებენ AI სერვერებისთვის და მოემსახურებიან ისეთ კომპანიებს, როგორიც არის Microsoft-ი და Meta, და ასევე თავის განცხადებაში აღნიშნა, რომ AMD-ს აქვს ძალა, რომ სერიოზული წილი აიღოს AI ჩიპების ბაზარზე Nvidia-სგან. მიუხედავად იმისა, რომ 2024 წელს მხოლოდ 2 მილიარდი გაყიდვები არის დაანონსებული და ბაზრის წილის მხოლოდ 10% შეადგენს, 2027 წლისთვის აღმასრულებელი დირექტორის აზრით ეს ბაზარი $400 მილიარდს მიაღწევს, რაც ინვესტორებშიც წვევს იმედიანობას. და კომპანიის აქციების ფასის ცვლილებასაც რომ გადავხედოთ, დავინახოთ, რომ წინა კვირაში თითქმის 8%-ით არის AMD გაზრდილი. წლის დასაწყისიდან დღემდე შესანიშნავი პერფორმანსი აქვს და 10%-იან ზრდას აფიქსირებს. დღეისთვის ბოლო ნიუსი გვექნება კომპანია Apple-ზე, რომლის საბაზრო ღირებულებამაც წინა კვირაში $3 ტრილიონს გადააჭარბა, მას შემდეგ რაც აქციების ფასმა მიაღწია $195. წინა კვირაში Apple 3%-ზე მეტით იყო გაზრდილი. წლის დასაწყისიდან დღემდე, რომ შევხედოთ გრაფიკს, დავინახოთ, რომ 56%-იან ზრდას აფიქსირებს კომპანია. მიუხედავად იმისა, რომ ზრდის ტემპები პირველ ნახევარში, წლის პირველ ნახევარში უფრო მაღალი იყო ვიდრე მეორე ნახევარში, მაინც ტექნიკური გიგანტი ჩება ინვესტორებისთვის ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ სავაჭრო აქციებად. თავისი პოპულარული პროდუქტები, როგორიც არის მაგალითად iPhone, უმკლავდება თავის გამოწვევებს. მიუხედავად იმისა, რომ 2023 ფისკალური წლის შემოსავლები იმაზე ნაკლები იყო, ვიდრე კომპანიაში ფიქრობდნენ, და მეოთხე კვარტლისთვისაც არ ფიქრობენ, რომ შემოსავლები დიდად გაიზრდება, სამაგიეროდ ისეთი პროდუქტები აქვს დაანონსებული 2024 წლისთვის, როგორიც არის მაგალითად Vision Pro VR მოწყობილობა. შესაბამისად, Apple-ში შფოთვები არ არსებობს ამ გამოწვევების შესახებ. გადავიდეთ კვირის ETF-ის რუბრიკაზე, ვინაიდან დღევანდელი ნიუსები ტექნოლოგიური სექტორის გარშემო გვქონდა. დღეისთვის შეგირჩიეთ The Technology Select Sector SPDR Fund, რომელიც ტიკერით XLK შეგიძლიათ მოძებნოთ Mobile Bank-ის ინვესტიციებში. ეს ფონდი ტრეკავს ტექნოლოგიური სექტორის ინდექსს და ინვესტორებს თავაზობს დივერსიფიცირებულ მიდგომას, რადგან კონცენტრირდება სხვადასხვა მიმართულებებზე, როგორებიც არის software-ი, hardware-ი, საკომუნიკაციო სისტემები, ნახევარგამტარები, და მის ჰოლდინგებსაც რომ გადავალოთ თვალი, ისეთ გიგანტებს შეხვდებით, როგორებიც არიან Microsoft-ი, Meta, Google-ის დედა კომპანია Alphabet-ი. XLK-ის შეძენით თქვენ შეძლებთ, რომ ტექნოლოგიურ სექტორში მოახდინოთ ინვესტირება და აღარ დაგჭირდებათ თითო აქციაში ფულის დაბანდება. თან შესანიშნავი პერფორმანსი აქვს ETF-ს ბოლო პერიოდის განმავლობაში. წინა კვირაში მაგალითად 1.77% არის გაზრდილი და წლის დასაწყისიდან დღემდე 51%-იან ზრდას აფიქსირებს, რაც ETF-ისთვის შესანიშნავი შედეგია. გადავიდეთ თქვენი კომენტარის განხილვაზე. თქვენი მომხმარებელი გვეკითხება, როგორ აისახება დივიდენდის ჩაშვება, გამოცხადება აქციის ფასზე. ზოგადად, როდესაც კომპანია აცხადებს, რომ ჩაუშვებს დივიდენდს, ეს შეიძლება სხვადასხვანაირად აისახოს თვითონ აქციების ფასზე. ლოგიკურად, როდესაც დივიდენდს აცხადებს კომპანია, ეს იმას ნიშნავს, რომ ფინანსურად საკმაოდ ჯანმრთელი არის და უნდა რომ მოგება გასცეს თავის აქციონერებზე. თან ამით ცდილობს, რომ ახალი ინვესტორები მოიზიდოს ისეთები, ვისაც აინტერესებს დივიდენდის გამცემი კომპანიები. თუმცა ამავდროულად შესაძლებელი არის
ფასს, რომ გარკვეულ შემთხვევებში კომპანიის აქციების ფასი დაეცეს, მაგალითად თუ ინვესტორებში მოლოდინი იყო, რომ მოგებას, რომელსაც კომპანია ნახავდა, გააკეთებდა რეინვესტირებას თავისივე პროდუქტებში და კონცენტრირებას მოახდენდა კომპანიის ზრდაზე. რომ შევაჯამოთ, რამდენიმე ფაქტორზე შეიძლება იყოს დამოკიდებული, როგორ შეიცვლება აქციების ფასი. ძირითადად ეს იქნება ინვესტორების მოლოდინი, ასევე შესაძლებელი არის, რომ ბაზრის მდგომარეობაც განსაზღვრავდეს აქციების ფასის ცვლილებას და რა თქმა უნდა კომპანიის ფინანსური ჯანმრთელობაც. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, არ დაგავიწყლეთ ჩვენი YouTube არხის გამოწერა და აუცილებლად დაგვიკომენტარეთ ვიდეოს ქვემოთ, თუ რაიმე კითხვა გექნებათ და ვეცდებით, რომ შემდეგ ვიდეოში გაქცეთ პასუხი.